ჩამო ვიდნენ ზუგდიდელები, ბატონი დათოფუფია იყო ჩამოსული. ხო, არა, ეს არის ქალაქ ზუგდიდის მრავალპროფილიანი კრიმინალური რესპუბლიკის. ხო, ბატონი როგანდი ახლა ეს მოადგილეთ ხრეს, რომ 7 ოქტომბრიდან ჩვენ ვიქნებით ქალაქ ზუგდიდის მრავალპროფილიანი კლინიკური სამამხოფოს ფილიალი. ქალთა კონსულტაცია. ასეთი მოგვაწოდეს ინფორმაცია, მოგცეს ბრძანება და გვითხრეს, რომ 14 ოქტომბრით ერთი თვის განმავლობაში, მაგრამ მე რა ხდება, ჩვენ ინფორმირებული არა ვარ. მე ასე ამიხსნეს, მე შევეკითხე, აი ვიც ხელშეკრულებას არ დაგებს. ხო არიან ასეთები, მაგრამ მე არ მინდა. ხელშეკრულების დადება. არც არ არის. ასეთი პრობლემა არ არისო. თქვენ დარჩებითო ქუჩაში, რომ ეს ძეგლთა დაცვის იმაშია შეყვანილი შენობა და პრივატიზაციას არ ექვემდებარე და კიდევ მაგ მერიის გადაწყვეტილება. ჩვენი ფოთის, რომელიც უარყოფებენ ამას, რომ ეს შენობა დარჩეს სამუდამოდ ქალთა კონსულტაციას და არ იქნეს გაყიდული ემსახურეთ ამ ქალაქს, ემსახურეთ პატიოსნად, პროფესიონალურად. ჰქონდა სახელმწიფო პროგრამა. Муниципалურ პროგრამა მქონდა და სახელმწიფო პროგრამა ხო? მე ძალიან მიჭირს გოგოები კიდე გამიჩნდიან, მაგრამ მე უფრო მეც გამიჩნდი ვიდრე ესე. მე როგორც პროფესიონალი დამცირებული ვარ. დათო ფიფიას როგორ შეიძლება ასეთი უპატივცემლობა კოლეგის მიმართ? სამღეში დაცალეთო ქალთა კონსულტაცია და გადადითო იქით, სადაც გაყიდულია შენობა, ისიც გაყიდულია პირველი პოლიკლინიკა. და ფაქტიურად რჩებით ქუჩაში, უდანაშაულო ხალხი. და ფოცაკი, ერთადერთი კონსულტაცია, რომელიც ემსახურება უფასოდ ხალხს, უფასოდ ემსახურებით. უფასო გამოკვლევები გვაქვს, უფასო ეხოსკოპია გვაქვს, უფასო გასინჯვები გვაქვს და ემსახურებით ხალხს. პრეზიდენტამდე მივდივარ. სანდრას პროგრამა არის ეს კიბოს ნაადრევი გამომჟღავნება და ვაკეთებ ამას ჩვენ. ბევრი გამოვამჟღავნეთ, ბევრი გზაზე დავაყვანეთ, ბევრ ცხოვრება შეუნარჩუნეთ და რატო გწობენ? თქვენ იყავით წინააღმდეგი, რომ ხელშეკრულებაზე ხელი მოეწერა ხელმძღვანელობას? რატო არ არის წინააღმდეგი? არცაც არ მომდა სამწუხაროდ ჯერ ყველანი ენერგიულები ვარ და მუშაობთ ყველა 40 წელი, 35, 30 წელიწადი ემსახურებით. მის შემდეგი თანაცხოვრება. შეგვეკითხა ჩვენთვის არ არის საერთოდ ყველამ ევაწერეთ ხელი. ეს კიდე იყო შაბათი დღე. ხამე მოსულან თორმეტის ნახევარზე რაღაც განცხადება ეგერ გაკრულია. შაბათის მიერეკავე სასწრაფოდ უნდა მოხვიდე კონსულტაციაში. რა ხდება კითხულობ? ზუგდიდელები არიან, საერთოდ არ ვიყავით ასაგზე, ზუგდიდელები არიან ჩამოსული. თუ შენ ხელს პირადად არ მოაწერ, განთავისუფლებული იქნები სამსახურიდან. ერთი ქალაქში არ უნდა იყოს მუნიციპალური ქალთა კონსულტაცია, რომელიც იმ გაჭირვებულს მოემსახურება. ის კი არა ფასიანი კომერციული რო გაიხდება, მე მაგათა პირადად არ მაქვს იმ კომერციულში წავიდე და იქ ჩავიდა რომ ეს გამო. ახლა გოდეს საჟურას ხო ზუგური? შემძრომ. გვაწერო ხალხს მაგ დადავალირო. თუ მე ვიჟო გოდეს დაბარგეო მე არ ზარო. თუ მოყვადებული რა ფართა შეგეთამბრო. რა შეკრულებები? ერთვიანი ყველა თანამშრომელთან ვინც გამოთქვას ერთად ერთვიანი ხელშეკრულება. მე მოდი რაც გულის მოწესე ერთვიანი ხელშეკრულება. ანუ იგივე დაგძლებენ მუშაობას ერთი თვე. ყველა ვინც გამოთქვა ამის უბრალოდ თვე. და ერთი თვის შემდგომ არის უკვე ცნობილი. ერთი თვის შემდგომ ვერ არ ვიცი რა თქმა უნდა.